ამ წუთებში შუახევში საკრებულოს ხდომა მიმდინარეობს. დეპუტატები 2017 წლის ბიუჯეტის პროექტს განიხილავენ. დოკუმენტის თანახმად მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი 7.840.000 ლარით განისაზღვრა. თანხის ძირითადი ნაწილი ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებს მოხმარდება, ასევე ჯანდაცვის, სპორტულ და კულტურულ პროგრამებზე გადანაწილდება. როგორც ირკვევა, შუახევის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი 2016 წელთან შედარებით 3 მილიონ ლარამდეა შემცირებული. დეპუტატები დღესვე გამგეობას დაქვემდებარებული სამსახურებისა და აიპების ხელმძღვანელებისგან 9 თვიანი მუშაობის ანგარიშსაც მოისმენენ.